დღეიდან საქართველოს საჰაერო მიმოსვლა სრულად შეწყვიტა. ქვეყანაში მხოლოდ ის ავიარეისები განხორციელდება, რომლებსაც საქართველოს ავიახაზები შეასრულებს მთავრობასთან კოორდინაციით. გადაწყვეტილება გუშინ გახდა ცნობილი. ამასთან ჯორჯიან ეირვეისი მზადაა ევროპის ქვეყნებში მყოფი საქართველოს მოქალაქეების ჩამოსაყვანად ჩარტერული რეისები შეასრულოს. განხორციელდება მხოლოდ ის ავიარეისები, რომელიც არის წარმოებული საქართველოს ავიახაზების მიერ და არის დაკოორდინირებული საქართველოს მთავრობასთან. ყველა მოქალაქე, რომელიც შემოდის საქართველოში, თქვენ იცით, რომ ჩვენ უკვე რამდენიმე დღე ამივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ჩვენ ქვეყანაში შემოდიან მხოლოდ საქართველოს მოქალაქეები, ისინი გადაინაცვლებენ საკარანტინო ზონაში და იქნებიან ექიმების დაკვირვების ქვეშ.